Nico. Gheorghe Antuheldi Sahelobis, Sergeant Amamza de Bicentru Scursebi, Sazeimo Ceremonii Satuis, dați mobilia. Cam oricum, tot un nivel. Ასევე ეროვნული გვარდიის მეოცე კადრირებული ბრიგადის ამადების ჩატარებას ხელი შეუწყო გიორგი აწუხელიძის სახელობის სერჟანტთა მომზადების ცენტრის ემსახურების საქართველოს საქართველოს შეიარაღებული ძალების სერჟანტთა კორპუსს შეემატა ორი კურსი გამოშვება, ეს 20-ის სერჟანტის კურსი და 10-ის მეთაურის კურსი თავისი სპეციალობებით. ეგ მნიშვნელოვანი შენაძენია, რაც განამტკიცებს საბრძოლო მომზადებას, დისციპლინას ქვედანაყოფებში. პროგრამა იყო ძალიან საინტერესო. 5 წელია მე შეიარაღებულ ძალებში მსახურობ, მეგონა რომ სრულად ამოვწურე ჩემი რესურსი და ყველაფერი შევისწავლე, მაგრამ აქ ახლიდან ბევრი რამე აღმოაჩინე, შევისწავლე ბევრი ისეთი რამ, რაც აქამდე საერთოდ არ ქონია შეხება და ფიქრობ, მომავალში ძალიან დამეხმარება მიღებული ცოდნა.